გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. რამდენიმე წუთში დავიწყებ ჩვენს მორიგ პირდაპირ ჩართვას, ვინც უკვე ჩვენთან ხართ. შეგახსენებთ, რომ ეს არის მშობლის კიბრის პლატფორმა, ვინც პირველად მოხვდით, გეტყვით, რომ როგორც სახელწოდებიდანაც ჩანს, ეს პლატფორმა პირველად შეიქმნა მშობლებისთვის და ბევრ საინტერესო და სასარგებლო ინფორმაციას ნახავთ ჩვენს Facebook გვერდზე. Da მათ შორის გაეცნობი და გეკნებათ საშუალება, რომ გვიყუროთ კვირაში რამდენიმეჯერ აი ესეთი პირდაპირი ჩართვის ფორმატში. Რამდენიმე წუთი ვახსენე, იმიტომ რომ როგორც ალბათ ახლა ყველა მიცით, აი ესეთი შეტყობინებები სხვადასხვა სისტრაფით მოგდის ხოლმე Facebook მომხმარებლებს, ამიტომ ჩვენმა გამოცდილება აჩვენა, რომ კარგია 1-2 წუთი დაველოდოთ ხოლმე, რომ დავრწმუნდოთ, რომ ყველას ნამდვილად მიუვიდა ეს შეტყობინება და ნამდვილად შემოგვერთა ბმულზე. კი ბატონო, როგორც ხედავ, ნელ-ნელა გვერთდებიან მსმენელები. Ինձ ახლა შემოგვერთა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Მე გახლავართ თამთა საამიშვილი, ფსიქოლოგი, წარმოადგენ ორგანიზაცია Mac Georgias და ვიწყებთ ჩვენს მორიგ ჩართვას მშობლის კიბრზე. Titoli ჩვენი ჩართვა ითარგმნება ჟესტურ ენაზე, ამისთვის მადლობა ლეკუნა ჯაფაშვილს. ასე ხშირად გვეკითხებიან ხოლმე ეს ადამიანები, ვინც შეიძლება ვერ ახერხებს ეს პირდაპირ ერთერში ბოლომდე ყურებას, რომ შეიძლება თუ არა მე ჩანაწერი ნახონ და აქვე გიპასუხებთ, რომ შეიძლება ყველა ჩვენი ჩართვა იწერება. შეგიძლიათ მოძებნოთ ამავე გვერდზე. Რაც შეეხება დღევანდელ თემას და ჩვენს დღევანდელ სტუმარს, ის გახლავთ მარიამ ხვადაგიანი, ნეიროფსიქოლოგი, მარიამს დარწმუნებული ვარ, ბევრს თქვენგან იცნობს, არა მარტო ჩვენი პლატფორმიდან. Და რაც შეეხება დღევანდელ თემას, დღეს ვისაუბრებთ თამაშის შესახებ. ანუ განმარტავთ საერთოდ რა არის, შეიძლება გაგიკვირდეთ რატო ჭირდება თამაშს განმარტება, მაგრამ როგორც ნახავთ, ფსიქოლოგებს კიდე რაღაცა განსაკუთრებული განსაზღვრება გვაქვს აი ამ სიტყვის, ხო? ანუ ვისაუბრებთ იმაზე, რა არის თამაში, საერთოდ რა მნიშვნელობა აქვს ბავშვის ცხოვრებაში, ბავშვის განვითარების სხვადასხვა სფეროსთვის, რა და რა სახის თამაშებს გამოვყოფთ ჩვენ, თქვა სპეციალისტები ან არასპეციალისტებიც და ასევე ვისაუბრებთ იმაზე, რა როლი შეიძლება ჰქონდეს მშობელს ბავშვის თამაშთან მიმართებაში. მოკლედ, რომ აღარ გავაგრძელოთ ეს შესავალი, მარიამ კიდევ ერთხელ მოგესალმები, ძალიან მიხარია, რომ აგრძელებთ თანამშრომლობას აი ამ პლატფორმის ფარგლებში. და მოდი, როგორც აღნიშნე, დავიწყოთ აი ამ განსაზღვრებით, რომელიც შეიძლება გასაკვირი იყოს, ხო, მსვენელის რატო ჭირდება განმარტება, ანუ რას გულისხმობ თამაში. კი ბატონო, მოგესალმებით, სალამი ლეკუნა. თქვენის ნებართვით გავაზიარებ სლაიდს იმისათვის, რომ ვიზუალურადაც ასე ვთქვათ, აღვიქვათ, იქნება რამდენიმე სლაიდი მხოლოდ. ეს არის ის განმარტება, რომელიც არის ამერიკის ფსიქოლოგთა ასოციაციის ვებგვერდზე და რომელიც ძალიან მომწონს მე. და განმარტება არის ასეთი, რომ თამაში ეს არის აქტივობა, ნაკტივობათა ნაკრები, ასე ვთქვათ, რომელსაც თავისუფალი მიმდინარეობა აქვს და კონკრეტული ინდივიდისთვის ან ინდივიდთა ჯგუფისთვის სიამოვნების მომტანია. ამ განმარტებაში და რატო დავუთმე, ასე ვთქვათ, აი ამ განმარტებას დრო არის ის, რომ ორი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის წინ წამოწეული, ეს არის თავისუფალი მიმდინარეობა და ის, რომ ეს უნდა იყოს სიამოვნების მომტანი. რადგან ხშირად არის ხოლმე ის, რომ აი თითქოს ზრდასრულებისთვის ბავშვი როდესაც ერთობა, ეს არის რაღაცა ისეთი აქტივობა, რომელსაც ბავშვი ახორცელებს და მშობელი მშვიდად არის, ამ დროს შეუძლია სხვა ტიპის რაღაცები გააკეთოს, ხო? ან ხშირად არის, რომ ბავშვს თავაზობთ, რომ წამოდი ვითამაშოთ, თუმცა ისეთ თამაშს თავაზობთ, რომელიც მას არ მოსწონს და შემდეგ ასე ვთქვათ, რაღაცნაირად იმედ გათრულებულები ვართ, რომ ყველაფერი შევთავაზე და არ თამაშობს, ხო? თამაშის მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი არის სწორედ ის, რომ ეს უნდა იყოს იმ ადამიანისთვის სასიამოვნო, ვისაც ეს, ვინც ამ აქტივობას ახორციელებს. იქნება ეს ბავშვი მოზარდი, მოზრდილი, არა აქვს მნიშვნელობა და უნდა ჰქონდეს თავისუფალი მიმდინარეობა. რას ნიშნავს თავისუფალი მიმდინარეობა? ჩვენ გადავალთ აი დავუშვათ თამაშის ტიპებზე, ხო? და მოკლედ ვისაუბრებ ამაზეც, რომ არსებობს სხვადასხვა თამაშის ტიპი.
თამაში გარდა იმისა, რომ სიამოვნების მომტანია აუცილებელი პირობა არის იმისათვის, რომ მოხდეს ბავშვის კოგნიტური, სოციალური და ემოციური უნარების განვითარება. თამაშის გარეშე ბავშვის განვითარება ძალიან მწირი არის, ასე ვთქვათ, და ფაქტიურად დეპრივაციას ეძახით, როდესაც გარემო პირობები არ უწყობს ხელს მას განვითარებაში. შესაბამისად, თამაში ეს არ არის მხოლოდ სიამოვნების მომტანი, ეს არის ისეთი აქტივობა, რომელიც ეხმარება ბავშვის განვითარებაში და ეს განვითარება შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპით. სწორედ ამის მიხედვით აქ წარმოდგენილია ახლა ორი ესეთი ძალიან ზოგადი კლასიფიკაცია. ესე ვიტყოდი, ერთი დაუშვათ, როგორ შემიძლია მე დავყო თამაში მარცხენა მხარეს, ჩემთან ასე ჩანს. ანუ სადაც სენსომოტორული ობიექტზე ორიენტირებული თამაში და სოციალური თამაში წერია. ანუ სენსომოტორულში იგულისხმება ისეთი თამაშობები და აქტივობები, რომელიც შეგრძნებების განვითარებას უწყობს ხელს, მოტორულ განვითარებას უწყობს ბავშვის ხელს. ხო, აი, მაგალითად, ჩვილების ასაკიდან რო დავიწყოთ, ხო, როდესაც ესეც თამაშია, ხო, ჩხარუნის ხმა, როდესაც ბავშვისთვის მუსიკალურ რაღაცა სათამაშოებს რო ვკიდებთ და იმით ვცდილობთ კომუნიკაციაში შევიდეთ, ესეც თამაშის ერთ-ერთი ფორმა არის, როდესაც მე ვცდილობ გავუაქტიურო ის შეგრძნებები, რომელიც უნდა განვითარდეს და რომელთა მეშვეობითაც ბავშვი აღიქვამს სამყაროს. ანალოგიური არის მაგალითად, როდესაც საგანსუდებენ წინ და ბავშვი ცდილობს რომ იწვდეს. ეს მისთვის თამაშია. თამაში გარდა იმისა, რომ სასიამოვნოა, იმისთვის რომ იყოს საინტერესო, გამოწვევასავით უნდა იყოს და ამიტომ არსებობს ხო უამრავი ტიპის თამაშები, როგორც პატარებისთვის, ასე დასრულებისთვის, რომელიც მოგებაწაგებაზეა ხშირად, ხო, რაღაცაზე ორიენტირებულია. ჩვილობის ასაკში რომ წარმოვიდგინოთ, როდესაც ბავშვს ოდნავ წინ ბუდებთ, მისთვის საყვარელ ბუთს დაუშვათ და ის ცდილობს მიწვდეს და კარგ ხასიათზეა, ხო, აი გიცინის, იმიტომ რომ ცოტას გასწევ, ესეც მისთვის გამოწვევაა, უბრალოდ თან არის თამაში და მისთვის სასიამოვნო და ეს ეხმარება მას განვითარებაში. ცოტა ზედა ასაკში მაგალითად, ანუ ისევ აი სენსომოტორულ განვითარებაზე რომ დავრჩეთ, ისეთი აქტივობები, როგორიც არის დაჭერობანას თამაში ბავშვებში, ხო, რომელიც ხელს უწყობს ფიზიკურ განვითარებას. ამ დროს ბავშვმა, ესე ვთქვათ, სხეულის აღქმა უნჯობესდება, ხო, სირბილს უფრო სწრაფად იწყებს, ბალანსი უნდა დაიცვას, წონასწორობა შეინარჩუნოს და ასე შემდეგ. რაც ასევე იზრდება, დაუშვათ, უკიდევ უფრო დიდებს აქვთ, აი სპორტული აქტივობებიც, მაგალითად, ფეხბურთზე შევიყვანთ თუ რაგბი იქნება თუ ბალეტი იქნება, ხო, ეს არის თამაშია სინამდვილეში, რომელსაც შემდეგ მიეცა აი ესეთი სახე, რაც არის სპორტი, ასე ვთქვათ, ან ცეკვა, თორე საწყის ეტაპზე ეს არის ძალიან სასიამოვნო პროცესი, რომელიც მე მეხმარება განვითარებაში, რომელიც სიამოვნებას მანიჭებს და ასე შემდეგ. ანუ მსგავსი ტიპის სენსომოტორული თამაშები ძალიან გვიან ასაკამდე არის და ნუ კიდევ ერთხელ მომს დასრულებში, საერთოდ სპორტულ თამაშებში გადადის, ხო? ობიექტზე ორიენტირებული თამაში, აი სხვა მხრივ შეიძლება ფუნქციური თამაშიც ესეთი ტერმინითაც შეგხვდეს. ეს არის თამაში, როდესაც ბავშვი კონკრეტული საგნით თამაშობს. დავშვათ, ეს საგანი შეიძლება იყოს რეალური სათამაშო, ანუ ნამდვილი ტელეფონი მაგალითად და თამაშობს ფუნქციურად, ან შეიძლება საერთოდ სათამაშოც არ იყოს და იყოს ჯამით თამაში, მაგრამ ძალიან ერთობოდეს რო ყრიდეს ამ ჯამში რაღაცებს, ანუ ობიექტზე ორიენტირებული, რაღაცა გარკვეულ სათამაშოზეა, ხო, ორიენტირებული. და ესეც იწყება ჩვილობის ასაკში და შემდეგ ნელ-ნელა რთულდება. აქვე დავამატებ, რომ აქვე შემოდის ეგრეთ წოდებული სიმბოლური თამაში, რაც ბავშვის განვითარების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია და ძალიან ვაქცევთ ხოლმე ამას ყურადღებას, შეუძლია თუ არა ერთი საგანი გამოიყენოს როგორც სხვა. და ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი დასაკვირვებლად და აი თავისუფლება რო ვთქვი, რომ თავისუფალი მიმდინარეობა რას ნიშნავს თამაშიც, ხო? ჩვენ გვაქვს დღეს უამრავი სათამაშო. ხილი დაჭრილი, ხილი დასაჭრელი, ანუ აი ყველაფერი აბსოლუტად მარილი, წიწაკა, ყველა ტიპის ბოსტნეული და ასე შემდეგ, ხო, რაც შეგვიძლია შევიძინოთ.
და ერთ-ერთი გამოცდილება მახსოვს, როდესაც ერთ-ერთი ბავშვი აკეთებდა სუპს. წვნიანს აკეთებდა და აი სათამაშოები ესეთი 4 წლის, არც თუ ისე პატარა, ეს სათამაშო ქვაბი რომ დადგა ჯამი, ასე ვთქვათ, გასქურაზე ხელში რაც მოხდა, აი სწრიდა, ნახევარი იყო ცხოველები. და უბრალოდ კითხვა დავსვი, რომ რა სწრიმეთ კი და ვითომ მოისარიო? რა მოხდა? ვითომ პამიდორია, ვითომ კიტრია? ხო, ანუ არ შეუქმნია მისთვის დისკომფორტი, იმიტომ რომ მან იცის, რომ ის თამაშობს, ამზადებს წვნიას, მას აქვს ნამდვილი და უშად ბროკოლიც, რომელიც უნდა ჩააგდოს და უცებ რაღაცა ისეთი ბოსტნეული როვერი პოვა, რაც მას უნდა და იგივე ზომის ზებრა იყო, აი ეს ზებრა და ჩააგდო ვითომ სტაფილოა. ანუ ეს რაზე მიუთითებს, ხო, ეს ძალიან კარგია. აი ზოგჯერ შეიძლება შენიშნა მისცენ, რომ რასაკეთებ, როგორ აგდებ ხო ზებრას ჯამში, იმიტომ რომ ეს ხო ზებრაა, მაგრამ როდესაც თამაშობს ბავშვი, თამაში ეს არის უკიდეგანოდ თავისუფალი სივრცე იმისთვის, რომ ფანტაზია წარმოსახვა, აი ეს ვითომ პროცესები ჩართო და ეს ბავშვებს აქვთ ძალიან თავისუფლად და ჭარბად და ძალიან კარგია. და თამაშის პროცესში თითქოს აი ზრდასრულები ხანდახან ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება რეალობას მოვარგოთ და ამიტომ ეს შევიტანოთ, რაც შეიძლება ბევრი კორექტივები, რაც თავისუფალი თამაშის დროს არ არის სასურველი. თუ მუშაობთ იმაზე, რომ ცხოველები და ბოსტნეული ერთმანეთისგან გავარჩიოთ, კი ბატონო, ესე შეიძლება თამაშის სახით მოხდეს და ამ შემთხვევაში დაუშვათ ვთქვათ, რომ ცხოველები ცალკე მოვათავსოთ და ბოსტნეულში მხოლოდ ამისა ქვაბში, ასე ვთქვათ, მხოლოდ ბოსტნეული მოვათავსოთ. და მესამე ტიპის, ანუ ეს არის, რასაც თქვი, ესეთი ობიექტზე ორიენტირებული თამაში და მესამე არის სოციალური თამაშები, რომელშიც შედის დაუშვათ ეს როლური თამაში, დრამა, ასე ვთქვათ, როდესაც სხვადასხვა ტიპის თამაშების შემოდის ძირითადად და ხშირად ეს არის თანატოლებთან თამაში და თანატოლებზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ. როდესაც ხდება აი სახლობანას თამაში თუნდაც მარტო. ხო? სადაც მე მთელი პროცესი მაქვს გათამაშებული. დედაშვილობანას თამაში, როდესაც მე თოჯინის დედა ვარ და იქ არის მთელი პროცედურები, კიდევ რომ მე უნდა ვაბანაო, შემდეგ უნდა გავამშალო, შემდეგ უნდა ვაჭამო, ეს ტირის მე ვამშვიდებ და ასე შემდეგ. ეს არის ერთი, ანუ მეორე, როდესაც მე სხვა ადამიანს ვეთამაშები უკვე და რა თქმა უნდა, იქ შემოდის ძალიან ბევრი რაღაც, იმიტომ რომ იქ არის ინტერაქცია ცოცხალი და იქ კიდევ უფრო ბევრი კომპონენტი შემოდის. ეს არის დაუშვათ ერთი, როგორ შეგვიძლია დავაჯგუფოთ. კიდე სხვანაირად შეიძლება დავაჯგუფოთ, სადაც ერთი კომპონენტი ისევ დავუშვათ, დავტოვოთ ეს სოციალური თამაში და დანარჩენი გავყოთ როგორც დამოუკიდებელი თამაში ბავშვის და თამაში უფროსის წაწყოლით. ოღონდ სიმართლეა, ძალიან ვულწრფელად მეგობარმა მირჩია ეს სიტყვა ქართულად. აი ვერ მოვიხერხე მართვა მეთქვა, იმიტომ რომ ეს პროცესი არ უნდა მიყავდეს უფროს. პროცესის იდეა შეიძლება აი დაუშვათ მოიფიქროს უფროს, მაგრამ მოდით ბავშვებო ახლა ვითამაშოთ მაკარონებით. რა შეიძლება გავაკეთოთ დღეს მაკარონებით, ხო? და აი ამაზე დასრულდეს. ანუ რაღაცა მინიმალური ინტერვენცია, ესე ვთქვათ, ან შეიძლება შუა თამაშის პროცესში, როდესაც ორი ბავშვი ერთმანეთში თამაშობს და რაღაცა გადაწყვეტილებას ეძებენ, იქაც მიუთითოს გზისკენ, რომ აი საით შეიძლება წავიდეთ. ბავშვებო, ხომ არ გიცდიათ ეს დაუშვათ, ან კიდევ რას ფიქრობთ, რა შეიძლება ვცადოთ? და არათუ ინსტრუქციის შესრულება. ამაზე აქცენტს ვაკეთებ, იმიტომ რომ ინსტრუქციის შესრულება და წაწღოლით თამაში ძალიან სხვადასხვა რამ არის, ხო? ინსტრუქციის მიცემა ყოველ საფეხურზე, რომ ახლა ეს გააკეთე, ახლა ეს გააკეთე, ასე ვთქვათ, ამ ბავშვის კრეატიულობას ავიწროვებს და ის მიყვება თქვენს მიერ შეთავაზებულ სცენარს, თქვენს მიერ შეთავაზებულ ისტორიას და აი აქ ისევ შემოდის, როგორც უკვე აღნიშნე, წინა შეხვედრებზეც ვისაუბრეთ ამაზეც, რომ როდესაც ბავშვი დაუშვათ ხატავს ბანანს და ბანანი არის მწვანე და პასუხობთ, რომ არა, ბანანი უნდა იყოს ყვითელი, არ შეიძლება ბანანი დახატო მწვანე, ხო? თამაში, ხელოვნება, ეს არის ის სივრცე, სადაც თავისუფალია
ადამიანი და ბავშვი და შეიძლება იქ რომ პლასტელინისგან გამოძერწო რაღაცა კუ რომელიც არის გიგანტური და უშვათ ან ლომი რომელიც არის ზებრასავით ზოლებიანი მე რა ლომია ხო ანუ ეს არის ის სივრცე სადაც ბავშვს უნდა მივცეთ თავისუფლება კიდევ ერთხელ ამბობ თუ მიზანი არის რომ ლომი და ზებრა ერთმანეთისგან გავარჩევინო და ამაზე ვმუშაობ. მაშინ არ ბაძლევ, მაშინ ისევ წაძღოლით ვთამაშობთ, რომ დაუშვათ, მოდი ახლა გავაკეთოთ ლომი ისეთი, როგორიც ის რეალურად არის ამ თამაშის დროს, ხო? ანუ ეს არის აი რაღაცა სხვადასხვა ტიპის კლასიფიკაცია, როგორ შეიძლება თამაშები დავყოთ. თუმცა ზოგადად უამრავი ტიპის თამაში არსებობს და არის ძალიან ბევრნაირი აი ეს კლასიფიკაცია ამ თამაშის. თავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი. რატომ გავაკეთეთ დაუშვათ დღეს და რატო ეთმობა ზოგადად ამ თემას ამხელა მნიშვნელობა. თამაში აი თავისი განმარტებით რომ ის არის ის უნდა იყოს სიამოვნების მომტანი ინდივიდისთვის და თავისუფალი, თამაშს ესე ვთქვათ დასწავლისთვის ყველაზე დიდი მნიშვნელობა ენიჭება. არა მარტო ბავშვებთან სხვადასხვაშორის დასრულებით დამეთანხმებიან, ლექცია არის თუ ტრენინგი არის თუ შეხვედრა არის, ყოველთვის ის აქტივობა უფრო მეტად ამახსოვრდებათ, რომელიც თამაშით არის მიწოდებული მარტივი მიზეზის გამო. ემოციური მეხსიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ადამიანის მეხსიერების, ფაქტებზე ბევრად მეტად შეიძლება ხშირ შემთხვევაში ემოცია გვახსოვს ხოლმე. ამიტომ ყოველთვის ყველაზე კარგი არის, როდესაც მე ემოციას და ემოციურ დამახსოვრებას და ფაქტის დამახსოვრებას, ასე ვთქვათ, ერთად ვაწყვილებ და ისე ვაწოდებ. შესაბამისად, თუ ჩემთვის სასიამოვნოა თამაში, ამ თამაშში რასაც ვისწავლი, ის ბევრად მარტივად ათვისებადი ხდება ჩემთვის და ბევრად დიდხანს გამყვება და დამამახსოვრდება, ხო? ამიტომ კოგნიტური, ანუ შემეცნებითი სფეროა ეს, ინტელექტუალური, აი რიცხვები, ასოები, რა ვიცი, ბევრი რაღაც, წინა აკადემიური ჩამოვთვალე ახლა, ხო? სწორედ თამაშის გზით ისწავლება. გარდა ამისა, სოციალური და ემოციური უნარების ათვისებაც სწორედ თამაშის გზით ხდება და ეს თამაში გრძელდება დაბადებიდან ძალიან ხანგრძლივ პერიოდი, ხო? დიდებთანაც, მაგალითად სკოლაში გარდატეხის ასაკის მქონე ბავშვებთანაც გამოიყენება სხვადასხვა თამაშები და ამაზეც ვისაუბრებთ იგივე სასკოლო აქტივობაში, იმიტომ რომ აი ეს გახდეს გამოწვევა, ეს იყოს სასიამოვნო, ეს იყოს საინტერესო და ჩართულობა იყოს დიდი. ზოგადად კითხვა გაქვს? კითხვა არა, მოდი გავაგზავნე, უბრალოდ იმაზე მინდა და აქცენტის გაკეთება, რომ აი მშობელი ჩვენ ძალიან ხშირად ვაძლევთ ხოლმე ხომ ამ რეკომენდაციას მშობელს, რომ რაზეც შენ ახლა ზუსტად ისაუბრე, რომ თამაშის სახით იმუშაოს თქვა ბავშვთან რაღაცა სხვადასხვა უნარის განვითარებაზე და მე რა უნარებზე, ამაზე კიდე ცალკე ვისაუბრებთ, მაგრამ აი როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, რომ ეს არის თამაში თუ ეს უკვე გადაიზარდა რაღაცა სხვაში, ხო? ალბათ შეგვიძლია თუ არა თქვა, რომ ზუსტად ეს სიამონების მომენტი, ხო, რაზეც შენ ამდენჯერ გააკეთე აქცენტი, არის წამყვანი, ანუ რეალურად თუ ბავშვისთვის ეს უკვე უსიამოვნოა, ესე იგი რაღაცას არასწორად ვაკეთებ, ხო? ამიტომ რომ ეწინააღმდეგება, ანუ ძალით თამაში უკვე ეწინააღმდეგება მის არს, ხო? თამაშის არს. თუ თამაში, ანუ თუ ეს გახდა უკვე და ბავშვს არ სიამოვნებს, ეს თამაში აღარ არის. როდესაც აი უნარები აღნიშნეთ, ხო? როდესაც დასწავლის უნარის სირთულეებთან გვაქვს საქმე, ან მეხსიერების, იქნება ეს მუშა მეხსიერება თუ უშუალო მეხსიერების მოცულობა თუ ყურადღების კონცენტრირება, ხო? როდესაც მსგავსი ტიპის სირთულეებთან გვაქვს საქმე და მშობელს ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ სხვადასხვა აქტივობებს, ასე ვთქვათ, როგორ გააუმჯობესოს ბავშვმა ეს უნარები, ყოველთვის არის ერთი და მთავარი წესი. ეს უნდა იყოს ბავშვისთვის სასიამოვნო და აქტივობები ძირითადად ვთვლით იყოს ისეთი მოფიქრებული, რომ სახალისო იყოს და ბავშვისთვის თვითონ ეს პროცესი უნდა იყოს თამაშის ტიპის და არ უნდა აიცულონ და
ასე ვაკეთებთ და აი მე როგორც ნეიროფსიქოლოგი დაუშვათ რომ ვმუშაობ, სწორედ ასე ვმუშაობ უნარების გავარჯიშებაზე. იქნება ეს ყურადღება, მეხსიერება, მეტყველება, ენა, რა ვიცი, ვიზუალური სივრცითი უნარები, ნატიფი მოტორიკა, თუ ნებისმიერი რა, თუ იქნება ეს უშუალოდ წერა კითხვა დაუშვათ. კითხვის უნარის გავარჯიშება და წერის უნარის გავარჯიშება, ხო? ამ შემთხვევაშიც მაქსიმალურად ვცდილობთ ეს იყოს სახალისო და თამაშის ტიპის აქტივობა. თამაში არ იგულისხმება მარტო ბურთით თამაში, ხო? თამაში არის ბევრი ტიპის, არსებობს ინტელექტუალური თამაშები, არსებობს ესეთი წყვილებში თამაშები, კარტიც თამაში, ანუ ძალიან ბევრი ტიპის თამაში არსებობს და შესაბამისად აი ამ უნარების განვითარება სწორედ ამ თამაშის პრინციპით უნდა მოხდეს და ისევ რატომ? თუ ეს ბავშვს არ მიეწოდა თამაშის პრინციპით, მისთვის ეს არის მომაბეზრებელი აქტივობა და ამიტომ სანამ მე მას ესე ვთქვათ ვეძალადები, რომ ეხლა გინდა თუ არა წაიკითხე აქედან აქამდე, ან გაიმეორე რაც მე გითხარი, მისი გონება სხვაგან არის. იმეორებს, მაგრამ ეძარება და ყურადღებით სხვაგან არის. და ამიტომ ის დრო მე შემიძლია გამოვიყენო ისე, რომ მისი დაინტერესება იყოს. კი ბატონო. ჭირდება. ანუ დააკვირდნენ მშობლები, ხო? თუ აქტივობა არის უსიამოვნო, ესე იგი იქ არის ან შეიძლება რთულია, შეიძლება მოსაბაზრებელი, რაღაც არის შესაძლებელი, ხო? იმიტომ რომ იქით რა არის კიდე ძალიან საინტერესო, რომ ეცვლებათ ხოლმე ხშირად. მაგალითად, შეიძლება თავად ითხოვდეს აი ეს ამოჩენებული თამაშებიც აქვთ ხოლმე ბავშვებს, და დედა შვილობანა ეთამაშო 6 თვის მანძილზე ყოველ დღე გათამაშებდეს. და მე რა უცებ გითხრას, რომ აღარ მინდა მე დედა შვილობანას თამაში. ხო? ანუ მას სანამ მოსწონს, მას სანამ სურს. აი ისევ დაუშვათ ყურადღება იქნება თუ მეხსიერების მაგალითს რა დავუბრუნდეთ, ხო, რომ აი ჭირდება რომ რაღაცა უნარის გავარჯიშება ჭირდება ბავშვს და მოგეზრდა ეს თამაში და რას ვაკეთებ? მე უნარის გავარჯიშება ჭირდება. იმ უნარს ის ანუ ვიგონებ თამაშს ან ვეძებ თამაშს, რომელიც ისევ იმავე უნარზე მუშაობს, მაგრამ თამაში არის უკვე სხვა. კი ბატონო, რა ეს მოყირჭების ფაქტორი? გავაბრალოფერო. კი, სწორედ გავაბრალოფერო. და უშუალოდ ზოგადად რა თქმა უნდა რთულია, ეხლა მე ძალიან ზოგადად ვწდილობ ამ წუთას თამაშის სარგებელზე ვისაუბრო, თორე ყველა თამაშს ანუ ყველა უნარისთვის არსებობს თავისი თამაშები. ყველა თამაშს აქვს თავისი პლუსები ძალიან მრავალმხრივი. მაგრამ ზოგადად თამაში, გარდა იმისა, რომ კოგნიტური უნარების განვითარება ხდება, ამით ხდება ცნობის მოყარეობის გაღვივება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. დამოუკიდებლობას სწავლობს ბავშვი ამ თამაშის გზით. სოციალური და ემოციური კომპეტენციების გაზრდა ხდება და ამაზეც ვისაუბრებ, შევჩერდები, რომ რას ნიშნავს ემოციური კომპეტენციის გაზრდა, ხო? როგორ გამოვხატო მე ემოცია, რა ემოციებს შეიძლება განვითარო ვიცდიდე მე ან სხვა. როგორ გამოხატავ სხვა ემოციას? რას ვაკეთებ მე იმ დროს თუ მივხვდი სხვის ემოციას და შესაბამისად აი როგორ ვიმოქმედო, ხო? აი მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, რომ ორი თოჯინა მიდის, ერთი წაიქცა, დაიწყო ტირილი და მეორე ამ დროს რას აკეთებს? ხო? აი ესეთი უნარები ნაცვლად იმისა, რომ იცი რა, ერთი არის რომ ვუთხრათ, რომ აი დედიკო ის რო წაიქცევა, შენ უნდა დაეხმარო, ხო? დაუშვათ და მეორე არის აი ესეთი როლური თამაშები, რაც ბევრად ეფექტურია სინამდვილეში, აი ეს ძალიან ბევრი კვლევა ამას აჩვენებს, ვიდრე ზეპირსიტყვიერად მოსმენილი მსგავსი დარიგება, ხო? ინტერაქცია. როდესაც საუბრობთ თანატოლებთან თამაშზე, ან უფროსთან თამაშზე, ეს ზრდის რას? ინტერაქციას. მე უნდა გაგითვალისწინო, მე უნდა გაგიზიარო, მე უნდა მოგისმინო, ხო? და ანალოგიურად, ანუ ესეც ცალკე უნარები არის, რომელიც სწორედ აი ამ თამაშის პროცესში ვითარდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მედეგობა. რას გულისხმობ მედეგობაში? როდესაც მე მონდომებული ვწდილობ ავაწყო ლიანდაგი, არ გამომივიდა ერთხელ. მე ვიწყებ თავიდან, ხო? არ გამომივიდა მეორედ. მე ისევ ვწდილობ, რომ აი არ დავნებდე და ასე ვთქვათ, სხვადასხვა გზით კიდევ მოვიპოვო რაღაცა ინფორმაცია, რომ აი როგორ შემიძლია ხა კიდე სხვანაირად გავაკეთო, რასაც მივყავარ უკვე პრობლემის განკლავებასთან და პრობლემის გადაჭრის გზის ძიებასთან, ხო? და ეს ყველა თამაშის დროს გჭირდება. აი ნებისმიერი დაწყებული
კუბიკების აშენებით დამთავრებული თოჯინის სიცხე მისცა და ეხლა რას ვაკეთებ? პრობლემის გადაჭრაა ჩვეულებრივად, კონკრეტულ გამოწვევასთან მიდის ბავშვი და მან ეხლა უნდა მოიფიქროს რას ვაკეთებ. ხო, ან წააგო, აი ერთ-ერთი კიდევ რაც ძალიან ისეთი არის ხოლმე ბავშვებთან მოგება წაგება. ძალიან მტკივნეული და ძალიან რთულად გადასალახავი და აი სწორედ ამ შემთხვევაში შეიძლება მშობლის მხარდაჭერა დასჭირდეს და უშვათ ბავშვს, როდესაც ის ცდილობს რომ შეეგუოს ამ წაგებას, ამ დროს მოდის მშობელი, ის გაღიზიანებულია და აი ამ დროს შეიძლება ესე მხარი დაუჭიროს, დაეხმაროს იქ ემოციებზეც იმუშაოს, რომ მე მესმის რომ შენ გეწყინა რომ ეს თამაში წააგე, ხო, მაგრამ სხვა დროს შეიძლება შენ მოიგო, ან გუშინ გახსოვს შენ მოიგე. ანუ ისევ და ისევ ძალიან ბევრ კომპონენტზე გადის. და თვითშეფასება და თავდაჯერებულობა, იმიტომ რომ როდესაც მე ძალიან ბევრ როლში ვარ ერთი, როდესაც მე სხვადასხვა ტიპის თამაშებს ვთამაშობ და გამომდის აშენება, გამომდის კარგად მიზანში სროლა, ხო? ანუ ეს ჩემ თვითშეფასებას წევს და უფრო თავდაჯერებულს მხდის ამ ყველაფერთან ერთად, ხო? ეს არის აქ ერთი შეკითხვა იყო ზუსტად მარიამ აი ამას ეხებოდა, ხო, რომ მაინტერესებს როგორ აუმაღლო ბავშვს თავდაჯერებულობა და გაუმკლავდეთ სიმორცხესო, ხო, ბავშვი არის 4 წლის, ესეთი კითხვა. ეხლა ალბათ არ გვიწყენს ჩვენი სმენელი რომ კონკრეტულ ჩვენ დღევანდელ თემას მივაბათ, ხო? ანუ თამაშს და პრინციპში ნაწილობრივ უპასუხე კიდეც, ხო, ამას. კი ბატონო, მე თამაშით შესაძლოა. და შეუძლია ემოციურ განვითარებაზე ვისაუბრეთ ჩვენ ერთ-ერთ წინა იმაზე, ხა ზუსტად არ მახსოვს და შეგიძლიათ იქ ბევრი ვისაუბრეთ აი ამ თვითშეფასებაზე. და ასე შემდეგ. ერთ-ერთი არის თამაში და უშვათ, სადაც ისევ და ისევ თამაშის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, რომ ხშირად, როდესაც ბავშვს უჭირს თავისი ემოციები პირდაპირ გამოიტანოს, იგივე და უშვათ სირცხვილის შეგრძნება, რომ აი არ უნდა პასუხი გასცეს, რატომ არ უნდა თოჯინებზე და როლური თამაშით ბევრად მარტივად გამოაქვს ან თითების თოჯინები, ან ნებისმიერ შეიძლება ცხოველები დაიკავოთ. იქ გაათამაშოთ იგივე სცენა და დაელოდეთ და მოусმინეთ, ანუ ბავშვს კი არ ეკითხებით. ანუ აი იქ თამაშობთ ამ სიტუაციებს, სადაც ის მორიდებულია და უშვათ რომ შემოვიდა ზღარბი მიესალმა ლომს, რომ გამარჯობა ლომო და მე უი ლომი არ პასუხობს. აი კითხებით რომ უი ლომი არ პასუხობს, რატომ არ პასუხობს შენი აზრით ლომი? მე მგონი ერიდება. როგორ ფიქრობ, რისი ერიდება? და აი ესე წამოიყვანეთ საწყის ეტაპზე და თამაში გადაალახინეთ, ასე ვთქვათ. ეს არ ნიშნავს რომ ავტომატურად და პირდაპირ გადაალახავს, მაგრამ ძალიან დაეხმარება. თამაში არის გათამაშება რეალურად. იმ კონკრეტული სიტუაციების, რაც შემდეგ ყოველდღიურ ცხოვრებაში გვხვდება. აი როგორც მსახიობები გადიან, ესე ვთქვათ, რეპეტიციას კონკრეტული წარმოდგენის წინ და ბევრს გადიან, ხო, იმიტომ რომ იქ უკვე უნდა იცოდნენ რა უნდა გააკეთონ. ეს არის ცხოვრებისეული სიტუაციების გათამაშება თამაშით. ამიტომ ძალიან ბევრი იქნება ეს თვითშეფასება, იქნება ეს ახალ სიტუაციასთან და კონტექსტთან შეგუება, ძალიან ბევრი რაღაცის ესე წინასწარ მიწოდება ბავშვისთვის შეიძლება სწორედ თამაშის მეშვეობით. კი ბატონო. და მინდა გთხოვ, რომ ვიცი რომ ერთი სლაიდი გაქვს მომზადებული მარიამ, სადაც გაგვაცნობ, ხო, ანუ აი რა კონკრეტულად რა უნარების განვითარებაზე გადის კონკრეტული თამაში. უბრალოდ ერთ რამეს გავუსვამ ხას, ან ჩვენ ხშირად აღვნიშნავთ ხოლმე ამ პლატფორმაზე და პირადად შენს გისაუბრია ამაზე ბევრი ჩვენს წინა სხვა ჩართვებში, რომ როცა ვაპარაკობთ რომელიმე ერთ სფეროზე, ან რეალურად ჩვენ ახლა ბავშვის განვითარებას პირობითად კი ვყოფთ რაღაცა სფეროებად, მაგრამ ეს ყველა სფერო არის დაკავშირებული ერთმანეთთან, ხო? ან მშობლებისთვის ფიზიკურის გამეორება, რომ მიტყოლების განვითარება, ის ფიზიკური განვითარება, კომუნიკაცია, ასე ეს ყველაფერი მაინც ერთმანეთთან მიხსიერება, ხო? შემდეგ ყველაფერი ერთმანეთთან მაინც კავშირშია და ამიტომ ის თამაშები, ხო, ალბათ სწორი იქნება, რომ ვთქვა, რომ ის თამაშები მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა კატეგორიება დავყავით, მაინც თითოეული თამაშიც ბევრ უნარზე გადის, ხო? ანუ ბევრი უნარის განვითარებაზე, ასე იზოლირებულად, იშვიათად არის რამე, ხო?
ძალიან მომწონს ეს სლაიდი და მგონი რომ ძალიან საინტერესოა და მოდი ეს გაგვაცანი. ეს არის სლაიდი, რომელიც უბრალოდ ვიზუალურად აჩვენებს ერთი კონკრეტული თამაში რამდენ რაღაცაზე გადის. და არ მინდა რომ მშობლებმა ჩათვალონ, რომ მარტო ლეგოს აქვს ეს უპირატესობა. არა, ყველა თამაში გადის მინიმუმ რამდენიმე უნარზე ბავშვის განვითარების. ლეგო ავარჩიე რატო? იმიტომ რომ თითქოს აი საკმაოდ ხშირად გამოყენებადი არის ისეთია, ნუ ერთმანეთში უნდა ააწყოს რაღაცა ფიგურა გამოვა, ხო? ან გამოვა კონსტრუქცია კონკრეტული. მაგრამ გარდა აი ამ თამაშის პროცესისა, რომ საბოლოო შედეგად სახლი ავაშენოთ, ეს ლეგოების გამოყენება მუშაობს უამრავ უნარზე, როგორიც არის მაგალითად ნატიფი მოტორიკა, იმიტომ რომ ისინი რომ ჩაარჭონ, ხო? ვიცით, რომ პატარებისთვის იყიდება უფრო დიდები, იმიტომ რომ უჭირთ ერთმანეთში ჩარჭობა, ხო? ეს არის ნატიფი მოტორიკისთვის თვალისა და ხელის კოორდინაცია. თვალისა და ხელის კოორდინაციაც და ნატიფი მოტორიკაც, აი, ცოტა ხა შორს მიმავალი პერსპექტივით რო შევხედოთ, ხო? როდესაც ბავშვი სკოლაში მიდის და ყველა მშობელს უნდა რომ მისმა შვილმა წეროს ლამაზად. ან ესე ვთქვათ, ზოგადად წერის სირთულეები არ ქონდეს, ხო? წერა სჭირდება თავი რო დავანებოთ ასოების ცნობას დაუშვათ რა, ნატიფი მოტორიკა და თვალისა და ხელის კოორდინაცია. შესაბამისად, მე ამ უნარების განვითარებას სკოლაში კი არ ვიწყებ, ამ უნარების განვითარებას ვიწყებ ბევრად ადრე, როდესაც საერთოდ ბავშვი ცდილობს თვეების ბავშვი ბურთისკენ წაიღოს ხელი. ესეც თვალის და ხელის კოორდინაცია არის სინამდვილეში, რომ ეს ხელი თვალს რასაც უყურებს, იმასთან უნდა მიიტანოს. და ნელ-ნელა რო რთულდება, ხო, მე უნდა ჩავრთო, აი სწორედ ამ ფიგურების ერთმანეთზე დაწყობით, ნატიფი მოტორიკაც, იმიტომ რომ წვრილი ისინიც აქვს ლეგოებს, რა ადგილას როგორ ჩავარჭო, ვიზუალური სივრცითი აღქმა, ხო, იმიტომ რომ სხვადასხვა ფორმის არის, სხვადასხვანაირად გამოიყენება, ზოგი ამ კუთხით უნდა ჩავარჭო, მოვატრიალო, ზოგს პირიქით ამოტრიალება სჭირდება და ასე შემდეგ. ასევე ყურადღება ძალიან დიდი დოზით სჭირდება, ყურადღება და ესეც მედეგობასაც აძლიერებს და ყურადღების კონცენტრირების დროსაც ზრდის, აქტივობის ბოლომდე მიყვანა. და თუ ვინმესთან ერთად ვაკეთებ, კიდევ უფრო კარგი არის, იმიტომ რომ ვწავლობ თანამშრომლობას, ძალიან სერიოზულ დონეზე ვწავლობ თანამშრომლობას, თუ გითამაშიათ ლეგო თქვენ შვილებთან ერთად, იქ ხდება გადანაწილება და უშუალოდ რომ შენ ასეთი ისინი მოძებნე, მე ამას მოძებნი, მოდი ახლა ეს ნაწილი ავაწყოთ და შეთანხმება, მოლაპარაკება, ძალიან ბევრი უნარი არის იქ. ძალიან მნიშვნელოვანი წარმოსახვა და კრეატულობა, როგორი გამოვა ჩემი ფანტაზიით, ხო? იმიტომ რომ ერთი არის, როდესაც დაუშვათ ლეგოს ბავშვი აწყობს იმ კონკრეტული ინსტრუქციით, რას მას მოყვება, და მე როგორც წესი დააკვირდით ბავშვებს ბეზრდებათ და იწყებენ თავისი ფანტაზიით აწყობას, ხო? და თავისი ფანტაზიით ისეთ საოცარ რაღაცებს აწყობენ პატარა ბავშვებიც კი, რომ ცოტა გიკვირს, რომ უყურებ, რომ აი როგორ დაინახა ხოლმე ეს არაფრიდან, რომ ასე თუ აწყობ და გამოუვიდო და თვითფრინავი, ან რაიმე მსგავსი, ხო? პრობლემის გადაჭრა. რომ ახლა რას ვაკეთებთ? ან ეს ასევე ვისაც გითამაშიათ, ნაწილი დაკარგულია, მოგეხსენებათ, რომ მარტივად იკარგება და ახლა რითი ჩავანაცვლოთ ეს ნაწილი და რა შეიძლება გავაკეთო, ხო? და მეორე აი ეს ქვედა ნახატი, მე ფოტო უფრო სწორად ჩავდე, იმიტომ რომ სინამდვილეში მეცნიერებას უკავშირდება, იმიტომ რომ აი უამრავი ტიპის ექსპერიმენტი შეგიძლიათ ჩაატაროთ აი ამ ერთ სათამაშოზე, რომ დაამაგროთ გადამყვანები იქ სადღაც წყლის ჭავი დადოთ და საიდან ჩამოდის წყალი და ასე შემდეგ, ხო? დაგეგმა და მათემატიკის განვითარებაში ძალიან ისეთია. ლეგო ისევ და ისევ, იმიტომ რომ ლეგო, ანუ კუბიკები, ასე ვთქვას, ხო? დათვლა იმის, რომ რამდენი ნაწილი გჭირდება, რის შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის უბრალოდ ერთი საილუსტრაციო მაგალითი იმისა, რომ ერთი კონკრეტული თამაში რამდენ უნარზე გადის. და რა თქმა უნდა, ამდენი რაღაც რომ ჩართული არის, თქვენ ბავშვს თუ დაიწყებთ აი თითოეულ უნარზე ისე მუშაობას, რომ აქტივობა მისთვის არ იქნება სასიამოვნო, მერწმუნებთ, რომ ძალიან ცუდ შედეგამდე გახვალთ.
ამიტომ რა თქმა უნდა ჯობს გამოვიყენო თამაში რომელიც მე დამეხმარება რომ ბავშვი მაქსიმალურად იყოს ჩართული მისთვის იყოს სასიამოვნო და ყველა აი ამ უნარზე აბსოლუტურად ძალდატანების გარეშე გავდიოთ. კი ბატონო, მე მგონი ძალიან კარგი ილუსტრაცია იყო ხო ამისთვის. იმიტომ რომ ალბათ ბევრი ბავშვია ვინც ვისაც არ არის სახალისო რაღაც ასოების გამოწერა, თუ კი ამას თხოვენ, მაგრამ არც ისე ბევრი, ვინც უარ სიტყვის თუნდაც ლეგოს თამაშს, ხო? არადა ჩვენ მართლაც იგივე ერთსა და იმავე უნარებზე მოახდენთ მუშაობას, ხო? ორივე აქტივობა. ერთადერთი უნდა აქ დავამატო რომ არ არის აუცილებელი დაუშვათ იყოს ლეგო. ეს შეიძლება სახლში დაბადებული აი არ ვიცი, კარდონის გავაფერადოთ და კარდონის ყუთებითგან გავაკეთოთ და აი მაკარონებისგან შექმნილი ლეგოები, ანუ სათამაშოს სიძვირე და უხვი რაოდენობა არ იგულისხმება საერთოდ პირიქით. სიმართლე რომ გითხრათ, რაც უფრო აი რო ვახსენე რომ ბევრი კონკრეტული სათამაშო არსებობს ხო, ბავშვს რაღაცა დოზით წარმოსახვის საშუალებაც უნდა დაუტოვოთ ხო? მას უნდა მიუცეთ სიცოცხლე რომ არ არის აუცილებელი ყველაფრის სათამაშო ჰქონდეს. რაღაცა ითამაშოს წარმოსახვითი თამაშით. ამიტომ არ მიიღონ მშობლებმა ისე რომ თითქოს ამას ჭირდება ბევრი სათამაშო. არ სჭირდება სათამაშო საერთოდ, ამას სჭირდება გარკვეული სათამაშოები, რაც მნიშვნელოვანი არის, თუმცა არ არის რომ ზოგადად კონკრეტულად ეს სათამაშო აუცილებლად უნდა იყოს. მაგრამ შეიძლება ბევრი სათამაშო სახში დაგდება. და ამისთვის არსებობს კიდე ცალკე ასე ვთქვათ ლექციები ზოგადად და ინტერნეტში უამრავი მასალა არის, როგორ შეიძლება სახლის ნივთებით გავაკეთოთ. ძალიან სათამაშო, რომელიც ძალიან სახალისოა ბავშვისთვის. კი ბატონო. ყველაზე მეტად მოსწონს. ჩვენს პლატფორმაზე, ვინც ადევნებს ახლა თვალს, ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ვდებთ ხოლმე ესეთ პატარა რაღაც ეგრეთ წოდებულ ტუტორიალებს, ხო, რომ უწოდებთ სასწავლო ვიდეოებს, სადაც ვცდილობთ, რომ ზუსტად ხაზი გავუსვათ იმას, რომ როგორ შეიძლება ყოველდღიური მასალის რაც შენ ახსენე, ხო, ეს შეიძლება იყოს მართლა მუყაოს ყუთი, შეიძლება იყოს რაღაც ლობიოს მარცვალი და ასე შემდეგ, აი ამ ყოველფრით სასარგებლო სახალისო რესურსების მომზადება. და ასევე კიდე ერთ ვიტყვი, რომ მე ჩვენ ტექნიკურ ასისტენტს ვთხოვრო აქ დაპოსტოს, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც ბავშვს აქვს ფეზღუდული შესაძლებლობები, შესაძლებლობა როგორ შეიძლება სათამაშოები მოვარგოთ, რომ ეს არასდროს არ არის, არ ნიშნავს, რომ რაღაც სათამაშოზე ხელი არ უნდა მიუწოდოს და როგორ შეიძლება მათი ადაპტირება ასევე ხშირად სრულიად არაძვირად ღირებული საშუალებები. კარგი, ეს პატარა გადახვევა. მარიამ, მე მგონი შეგვიძლია ხო ხო გამოვხსნათ ეს. ვაჩვენებ უბრალოდ რადგან აი კონკრეტულად ლეგოზე იყო საუბარი. შესაძლოა თამაშობდი აი ესეთი ტიპის თამაშები, როგორიც არის სახლობანა, ექიმანა. ეს თამაშები, რომელიც ესე შეიძლება საერთოდ არ უკავშირდებოდეს სათამაშოს არანაირს, ასევე გადის ერთი თანამშრომლობაზე, გაზიარებაზე, ინტერაქციაზე, კომუნიკაციაზე, ენამეტყველების განვითარებაზე, ლექსიკური მარაგის გაზრდაზე. პროფესიებსაც კი ნახეთ, ზოგადად სამყაროს შემეცნებაზე, რომ ვინ არის ექიმი? სინამდვილეში ან რასაკეთებს კონდუქტორი, ხო? ანუ როლები, ცხოვრებისეული პროფესიები, ასე ვთქვათ, ემოციები, როგორც უკვე აღნიშნეს, შესწავლა, გამოხატვა, გათვალისწინება, მეწინა როგორ გამოვხატო და თვითდისციპლინის უნარი. ერთ-ერთი, მე მგონი ყველა ლაივზე და ტრენინგზე ამაზე საუბრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო თამაში თუ ვსურთ დაინახოთ თქვენი როგორც თქვენი თავი როგორც მშობელი არის ეთამაშეთ თქვენ შვილს დედაშვილობანა ისე რომ ის იყოს დედა და თქვენ იყავით შვილი ან ის იყოს мама და თქვენ იყავით შვილი ძალიან კარგად დაინახავთ მათ მიერ თქვენს აღქმას ერთი საკუთარი თავის იმებსაც დაინახავთ რაღაცა თავისებურებებს და ამ თამაშით ის კიდევ ნახეთ რა სწავლობს თვით დისციპლინას სწავლობს როდესაც გარკვეულ ქცევაზე თავი უნდა შეიკავოს როგორც დედა, იმიტომ რომ თითქოს შემოდის რაღაცა როლში თქვენს როლში თუ შობლის როლში შემოდის ხო დაუშვათ და რო თამაშობს და ბავშვი ტირის ხო
იქაც შეიძლება ბრაზდება დაუშვათ, შეიძლება რაღაცაზე ნერვები მოეშალოს, მაგრამ აი ეს რაღაცა თვითდისციპლინა სხვანაირად მოდის ხო ამ შემთხვევაში და თანატოლებთან ურთიერთობის დროსაც აი ძალიან ხდება ამის გათვალისწინება, რომ ის არის სხვა ადამიანი ნელ-ნელა სწავლობს, ხო რატო არის რომ ბავშვი ნელ-ნელა სწავლობს, იმიტომ რომ სერიასებში დამოუკიდებლად თამაშობს ძირითადად და მე რთულდება ეს თამაშები, სადაც სხვისი გათვალისწინება უნდა მოხდეს აქტიურად. აქვე ერთი უბრალოდ არ მინდა გამორჩეს, ერთ თემას მინდა შევეხო, მანქანის ხსენება მინდოდა წეღა და მანქანიდან წამოვიდა ბიჭის და გოგოს თამაშები და სათამაშოები და არ შემიძლია ამ თემას არ შევეხო. მოკლედ მაინც, თორე ეს ისეთი ვრცელი და მნიშვნელოვანი თემაა, შეიძლება ამაზე ცალკეც კი ვისაუბროთ, მაგრამ რამდენად უნდა ვათამაშოთ და რამდენად არის და უშუალოდ მანქანა ბიჭის სათამაშო და სამზარეულო სათამაშო მხოლოდ გოგოსთვის, ხო? თამაში, ნებისმიერი ტიპის თამაში, როგორც უკვე ვთქვი, უნდა იყოს სიამოვნების მომტანი და განმავითარებელი არის. შესაბამისად, მანქანა არის საჭირო ნივთი ზოგადად და მანქანის გამოყენება შეუძლია როგორც გოგოს, ასევე ბიჭს. თუ ბავშვს მოსწონს მანქანა და სათამაშოების შერჩევის პრინციპი არის ზოგადად რა, რომ ბავშვს უნდა მოსწონდეს. თუ გოგონას მოსწონს მანქანა, რა თქმა უნდა, მას შეუძლია მანქანით ითამაშოს. თუ ბიჭს მოსწონს სამზარეულო, მას შეუძლია სამზარეულო, სათამაშო სამზარეულოთი ითამაშოს. და არა თუ შეუძლია. ესეთი თამაშები ნახეთ, დამოუკიდებელი ცხოვრების და დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის საჭირო უნარების განვითარებას ახდენს, ხო? არაფერი არ არის ცუდი იმაში, თუ 5 წლის ბავშვი ისწავლის ვითომ კვერცხის შეწვას, იმიტომ რომ ზრდასრულ ასაკშიც მას ეცოდინება თავის თავს როგორ შეუწვას კვერცხი, ხო? არაფერი ცუდი არ არის, თუ ის აბანავებს, ასე ვთქვათ, თოჯინას. იმიტომ რომ ზრდასრულ ასაკში, როდესაც ის გახდება мама, მას ასევე მოუწევს და უშუალოდ აბანაოს შვილი. ან თუ გოგო, ესე ვთქვათ, ვითომ მანქანას ატარებს, იმიტომ რომ ისიც რომ გაიზრდება, ეყოლება მანქანა და ატარებს, ხო? ამიტომ არ ნუ გამიჩნევთ, არ არის, ამას ზრდასრულები ვაკეთებთ. მე მესმის, რომ ვიღაცისთვის პრიორიტეტი არის მანქანა, გოგოა თუ ბიჭი, ვიღაცისთვის არის თოჯინა, ვიღაცას არც ერთი აინტერესებს, არც მეორე და აბსოლუტურად სხვა ტიპის სათამაშო მოსწონს, ხო? თავარი არის ეცადეთ, რომ ეს სათამაშოები იყოს უფრო მეტად აი ესეთ განვითარებაზე ორიენტირებული იმ კუთხით, რომ აი არ იყოს უბრალოდ დაუშვათ, ბევრი არის ახლა ესეთი რაღაცნაირი სათამაშო, რომ თითქოს დამნიშნულება არ აქვს. თუ ესეთიც მოგეპოვებათ სახლში, ჩართეთ ფანტაზია და მიეცით დანიშნულება ახას რაღაცა ისეთი თქვენ და თქვენმა შვილმა ერთად, რითაც ყველა ერთად იხალისებთ. ანუ ძალიან მიხარია რომ უკლეთ შევეხეთ მაინც ამ რაღაცა გენდერული სტერეოტიპების თემას, იმიტომ რომ მე პირადადაც შევსწრები ვარ ესეთ მაგალითებს, რომ აი მაგალითად ბიჭისთვის არ მიუციათ უფლება რომ გაეკეთებინა ქვიშისგან ნამცვარი, ხო? რაც ხო, რო ბიჭისთვის საკმე არ ძალიან ხო, ვერ ვიტყვით რომ მაინც ამას რაციონალურია, ხო? თუნდაც ამ პროფესიების თვალსაზრისით. არა, რა თქმა უნდა, ვერ. ნამდვილად დღეს ამაზე ცალკე საუბარი, ხო? მარიამ, ახლა ჩვენ დაახლოებით 15 წუთი გვაქვს დრო და ძალიან მინდა რომ დავაანონსოთ კიდეც და იმასაც შევეხოთ, შობელს რა როლი აქვს ბავშვის თამაში. ნაწილობრივ აღნიშნა, ხო, რა არ უნდა გააკეთოს, ხო, რა არ არის რეკომენდებული რომ თლიანად ჩვენ წარმართოთ ეს თამაში და ჩვენ ვიყოთ თავარი მოქმედი გვინი, მაგრამ ეხლა არის ესეთი მოცემულობა, რომ ზაფხულია, ბავშვებს მეტი დრო აქვთ თამაშისთვის, მშობლებს შეიძლება არც ისე. აი ეს ამ საკითხზე რომ ვისაუბროთ, ხო, ანუ აი რა იქნება იდეალური და რა იქნება ოპტიმალური. ეხლა გავახსენდა რომ სწორედ ერთ-ერთი კვლევა ძალიან დიდი კვლევა ჩატარდა რომ როდის ვითარდებიან ყველაზე მეტად ბავშვები და როდის ატარებენ ყველაზე სასიამოვნო დროს და ერთ-ერთი პირველ ადგილზე იყო ის დრო როდესაც ისინი ატარებენ აი სწორედ მშობლებთან ერთად ერთობლივ აქტივობებში, ხო, როდესაც თამაშობენ მათთან ერთად. დღეს არის ის რეალობა, რომ მშობლების 90% არ რჩება დრო რეალურად ბავშვთან სათამაშოდ, მათ შორის ზაფხულშიც, თუმცა ზაფხული ნამდვილად ახლა გამონაკლისია და ალბათ ბევრად მეტი შესაძლებლობა არის. რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მშობელი იყოს ბავშვთან თამაშის პროცესში ჩართული. როგორც უკვე აღნიშნეთ, ცალკე არის დამოუკიდებელი
დამოკიდებლად თამაში, ცალკე არის თანატოლებთან თამაში, რაც ასევე აუცილებლად მნიშვნელოვანი არის, რომ ბავშვს ჰქონდეს შესაძლებლობა, იმიტომ რომ თანატოლებისგან ის მოდელირების გზით იმდენ სწავლობს და მიბაძვით, რომ აი ძალიან ბევრ უნარს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თანატოლებთან ერთად ითამაშოს, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მშობლებთან ერთად თამაში. რა იგულისხმება ამ თამაში? ჩვენ ხშირად ვაძლევთ რეკომენდაციას მშობლებს, რომ გაატარეთ ბავშვთან ერთად დაახლოებით დღეში 20-30 წუთი მაინც. თუმცა სინამდვილეში არ აქვს მნიშვნელობა დროს იმდენად, რამდენადაც რას ვაკეთებთ ამ დროს, რამდენად ჩართულები ვართ ამ პროცესში და რამდენად სასიამოვნო არის და ბავშვი რას იღებს ამისგან. თამაში ყველაზე მოუცლელი მშობლებისთვისაც კი შეიძლება იყოს ბანაობის პროცესი მაგალითად. როდესაც პატარას აბანავებს, ეს პროცესი გახადოს ასევე სათამაშო. რა ტიპის თამაში? ნებისმიერი ასე თქვენ მოიფიქრებთ, შეიძლება იყოს ჩაყრილი აბაზანაში სათამაშოები, რომლითაც ვცდილობ კატეგორიზაცია ვასწავლო და უშუალოდ და ისე ცხოველები და ბოსტნეული გავარჩევინო, ასე ვთქვათ, ან ეს შეიძლება იყოს იმპულსის შეკავებაზე მუშაობა, რომ აი აბაზანაში ისე ხელებს აქნევს და სტოპს რომ დავუძახებ, ხელები უნდა გააჩეროს. ხო, იმპულსის შეკავება ეს არის ერთ-ერთი ყურადღების შეკავება გადატანისთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი და აი მსგავსი თამაში ითამაშოს, ან ლექსიკური მარაგის გაზრდისთვის დაუშვათ, არ ვიცი, ითამაშოს რაღაცა სიტყვების ჩამოთვლა ცოტა თუ დიდი არის და უშუალოდ უკვე პირველ კლასელი არის კონკრეტულ ასოზე. მაგალითად, მ ასოზე რა სიტყვები ვიცით, ხო? ანუ თითქოს ესე არ არის ახლა ეს თამაში, რატომ უნდა იყოს სახალისო, თუმცა მერწმუნეთ, რომ ყველა ბავშვისთვის არის სახალისო, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა უნდა მოიფიქროს, შეჯიბრების ტიპისას თუ გააკეთებთ, რომ აი ახლა მე უფრო მეც მოიფიქრებ თუ შენ უფრო მეც მოიფიქრებ და როგორც წესი მოყვებიან. ანალოგიური არის, როდესაც ბავშვი მიყავთ სკოლაში, ან მიყავთ ბაღში, ან იქედან მოყავთ და მანქანაში საცობში ხართ, შეგიძლიათ უამრავი თამაში ეთამაშოთ, იქნება ეს ჩვენ დროს ქალაქობანას რო თამაშობდით ხოლმე, თუ იქნება ეს მაგალითად აი რაღაცა სიმღერების გამოცნობა მულტფილმების მიხედვით, მღერით თქვენ ყველანი თითო სიმღერას და მეორე უნდა გამოიცნოს რა სიმღერა არის, ან მულტფილმის პერსონაჟის ხმით საუბარი, ესეც თამაშია. რას ანვითარებს? ისევ და ისევ რიგის დაცვას, ჩართულობას, თქვენი და თქვენი შვილის კომუნიკაციას ბევრად აუმჯობესებს მსგავსი ტიპის აქტივობები და თამაშები და მერწმუნეთ, რომ ბავშვებს აი ბევრად მოსწონთ ესეთი თამაშები, ვიდრე უშუალოდ აი სათამაშო რაღაცა, რაც ძალიან მოეწონათ და რაც შეიძლება ორი დღის შემდეგ მოбеზრდეს. მსგავსი ტიპის თამაშები უფრო არ ბეზდებათ ხოლმე, მე ცოტა რიტუალიც კი ხდება ხოლმე, რომ აი მანქანაში რო ჩაჭდება, ეხლა დღეს რა თამაშობთ, ხო? შეეკითხეთ მას, რისი თამაში უნდა, ანუ არ არის აუცილებელი ძალიან ბევრი დრო გამოყოთ. ან შეგიძლიათ თქვენ როდესაც სამზარეულოში რაღაცას აკეთებთ, თქვენი შვილიც გვერდით მოისვათ და იგივე ტიპის აქტივობებით ისე დააკავოთ, რომ ეს თამაში გადავიდეს, ასე ვთქვათ, და თამაშის ფორმა მისცეთ. მე მესმის, რომ ხშირად და ამაზეც გვექნება ცალკე ესე ვთქვათ შეხვედრა, რომ ხშირად მშობლებს უჭირთ ხოლმე დროის მართვა და მართლა ძალიან ბევრი რაღაცა აქვს გასაკეთებელი, რის გამოც ხშირად ისმის, რომ იცით რა, თქვენ ესე თეორიულად გვაძლევთ რჩევებს შორიდან, მაგრამ სინამდვილეში პრაქტიკაში ამის განხორციელება ძალიან რთულია. კი, არ არის მარტივი გეთანხმებით, თუმცა ასევე არ არის შეუძლებელი. შეუძლებელი შეიძლება იყოს ერთი დღე და ორი დღე და უშუალოდ თვის მანძილზე, მაგრამ დანარჩენი თუ სწორად დავინახავთ რა არის თამაში და როგორ შეგვიძლია რა არის ღირებული თამაში, ესე ვიტყოდი, და როგორ შეგვიძლია ჩვენ დავაბალანსოთ აი დღის მანძილზე, რომ ეს თამაში, რომელიც კიდევ ერთხელ თერაპიულია თქვენთვისაც და თქვენი შვილისთვისაც, იმიტომ რომ თქვენთვისაც ძალიან სასიამოვნო პროცესი არის და ერთმანეთის გაცნობა ხდება ძალიან კარგად, ეს მოგიტანთ თქვენს ძალიან ბევრს და აღმოაჩენთ, რომ დრო გაქვთ
ამისთვის და კიდევ ერთი რაცაც მინდა უცებლად შევეხო ეს არის ცოტა უფრო დიდები როდესაც უკვე სკოლის ასაკის ბავშვები ან მოზარდებიც ასე ვთქვათ რომლებთანაც სიტყვა თამაშის გამოყენება ცოტა ისეთია რომ პატარები აღარ არიან თუმცა არსებობს ასევე უამრავი თამაში იქნება ეს მონოპოლი იქნება ეს ისევ და ისევ რაღაცა მსგავსი კროსვორდის მსგავსი გამოცნობანას ტიპის თამაშები ან კარტის მსგავსი თამაშები რომლითაც და სამაგიდე ძალიან ბევრი სამაგიდე თამაში არის ძალიან საინტერესო რომელიც შეგიძლიათ ასევე აარჩევინოთ და ესეც ითამაშოთ რომ თამაშს უკლებად უნდა არქმევთ და არქვით სახალისო აქტივობები უბრალოდ სულ გახსოვდეთ რომ დიდებთანაც დასვით გადაცემა მახსენდება რასადროდის ხო ეს არის თამაში ინტელექტუალური თამაში ძალიან ბევრი ზრდასრული ერთი მაგიდის გარშემო იკრებს თავს და იწება თამაში თავისი წესები შეგიძლიათ თქვენი ოჯახის თამაში მოიგონოთ აი აბსოლუტად რომელიც არსად არ გაგიგონიათ ხო უბრალოდ თქვენ თვითონ მოიფიქროთ მოზარდსაც შეეკითხოთ ისინი რას თამაშობენ თავისი აი რა აქტივობებით არიან დაკავებული ულები თანატოლებთან ერთად და რა შეიძლება ითამაშოთ სახში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ის რაც სასიამოვნოა ორ ადამიანს შორის, ოჯახის წევრებს შორის, ეს ხდება რაღაცნაირი კიდევ სხვა ატმოსფეროს შემქმნელი ოჯახში და პოზიტიური კომუნიკაციისკენ მიყავს კიდევ ზოგადი კომუნიკაცია, ასე ვთქვათ. კი ბატონო, რაც მე არის არსებითი, ხო, პრინციპში ნებისმიერ რაც არის ხედავთ მომთხოვნე პრევენცია ხო ანუ აი მონებისმიერ რთული ქცევის არა იმიტომ რომ როცა მშობელსა და ბავშვებს არის პოზიტიური ურთიერთობა იმიტომ რომ მე გაცილებთ ადვილია ხო უფრო თანამშრომლობა ბავშვები მოკლედ მე მგონი რომ ეხლა ეს ის იქხო თემა რომ ამას ერთი ჩართვა არ ეყოფოდა მაგრამ მე მგონი ჩვენ მსმენელს შეექვნა კარგი წარმოდგენა რამდენი სარგებელი და რამდენი დადებით ხარ აქვს თამაშს, ხო? და ეს არ არის უბრალოდ ყველაზე ცუ შემთხვევაშიაც გონია ხოლმე, რომ გართობა და დროის კარგვა, ხო? და არანაირად არ არის მეორე ხარის, ხო? ანუ განსაკუთრებით ბავშვების შემთხვევაში და არამარტო. პირიქით, თამაშის გარეშე ბავშვების განვითარებას ხელი ეშლება. ამიტომ პირიქით, თამაში არის სწორედ ის რასაც უნდა მიმართოთ და რასაც ვცდილობთ ხოლმე, როდესაც არის დაუშვათ სირთულეები განვითარებაში, სწორედ თამაში არის პირველი, რაც არის მიზანი, რომ ბავშვმა ჩვენთან თამაში დაიწყოს. იმიტომ რომ ის ყველაფერი რაც გვინდა რომ გასწავლოთ როგორც სპეციალისტებმა შეგვაქვს თამაში. ამიტომ პირველი მიზანი არის თამაში და შემდეგ თამაშით ვცდილობთ დავასწავლოთ და ერთაც ვიტყვი არ დაგავიწყდეთ რომ ფაქტიურად ყველა დიდი მეცნიერი არის ადამიანი რომელიც დღემდე თამაშობს. თამაშობს ობიექტებით, თამაშობს წარმოსახვით, აქვს ცნობის მოყვარეობა და ცდილობს გაარკვიოს რაღაცები სწორედ აი ამ თამაშით. ამიტომ ძალიან მაქსიმალურად ეცადეთ ხელი შეუწყოთ თამაშს. კი ბატონო. აი მე ესეთი შვენიერი ფორმულირებით დავასრულოთ მაშინ ეს ჩართვა. ძალიან მომეწონა ეს ბოლო შეტყობინება. და ჩვენ მსმენელს მინდა მადლობა გადავხადო, საკმაოდ ესეთი მაღალი ჩართულობა იყო. ხედავთ, რომ ბევრი გვისმენდა, ვინც ახლა ვერ მოგვისმინა. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩანწერ შეგიძლიათ ნახოთ მოგვიანებით ჩვენს კვერცე. მადლობა ლიკუნა ჯაფოშვილს, რომაც უზრუნველყო ყოფ ფარგმანის ჟესტურ ენაზე. და ჩვენს მენელს მინდა უთხრა, რომ ჩვენ აბსოლუტურად ყველა კომენტარს, კითხვას თქვენს უკავშირს ვეცნობთ, კითხულობთ ჩვენი გუნდი და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ, როგორც შენიშნები, ასევე თქვენი ინტერესები, ამიტომ ყოველთვის აქვს აზრი ჩვენთან მოწერას, ხო, შეგიძლიათ პირად შეტყობინებაშიც მოგწეროთ ან კომენტარებში. ამით გემშვიდობებით. კიდევ ერთხელ მადლობა, მარიამ, ამ ძალიან სასიამოვნო და ინფორმატიული ჩარტვის. ნახვამდის. მადლობა, ნახვამდის.